Infrastructurul problemelor გამო დაცლის საფრთხე ემუქრება ოკუპირებული აფხაზეთის მოსაზღვრეს სოფელ ქალაღალს. Ეს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ფახულადნის თემის სოფელია. Ადგილობრივების პრობლემებზე მოამბემ რეპორტაჟი 3 წლის წინაც მოამზადა, თუმცა როგორც აღმოჩნდა, სოფლის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ამორტიზებული გზა კვლავ მოუგვარებელია. Როგორც და რავადებში გეგმავს ადგილობრივი მთავრობა არსებული პრობლემების გადალახვას და მანამდე რა პირობებში ცხოვრობენ საოკუპაციო ხაზის მოსაზღვრეს სოფლის მკვიდრები, ნახეთ ნატო ბერულავასა და მურად ფარცვანიას რეპორტაჟში. Elguja Khasaias am gzis gaua qovel dghe pekhi tu khteba. Ugzoobis gamo transporti mkholod sakvirao bazrobis dgheebshi dadis da isits Qargaminshi. Sopelshi sastrapo dakhmarebis mankanats mkholod Qargaminshi aghtsels mosakhleobamde. Da, roguri gaptai. Da, gheho, gheta, draga, natgurebuli, da, da, hia, nie, da, nu se. Transporti tu dadis, ai soplis centrandera. Bazar, rivalez, im dreepsi dadis, bazroba dreepsi. Ra dreepi ais. Otxabati, balas, grida, kiras. Da, scoa dreepsi ara, ho? Scoa dreepsi ara. Ai sa strapo dahmare, bak, mertmanu da gaci, rot, ucir samosla. Ii, rumura, ra, ucir samtashi mitumedes. Lazap hursi, gamala, mra samtashi ucir. Წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ქალაღალში მოსახლეობა წლებია უგზოობას უჩივის. Ხან წერილობით მიმართავენ ადგილობრივ ხელისუფლებას, ხან სოფლის კრებებზე ითხოვენ, მაგრამ უშედეგოდ. დაპირებები კი მუდმივად არის. Ძალიან ცუდია, ბეტონი არ გაგვიკეთეს, ნაწილობრივ ცოტა გააკეთეს, ნაწილობრივ რა, ცუდი გზებია. აღმართებში გააკეთეს მარტო, ხო? ხო, აღმართებში ახაც არ არის, მაგრამ ძალიან ცუდი გზები გვაქვს. Ai წყლის პრობლემას გვაქვს, ზაფხულში მოგვაქვს იქიდან ქვემოდან, რა ვიცი. Სოფელს ბევრი პრობლემა აქვს, მაგრამ ადგილობრივები უპირველესად გზის რეაბილიტაციას ითხოვენ. მათი თქმით, სოფელი უკვე ძალიან ბევრმა ადამიანმა დატოვა და სულ რომ არ დაიცალოს, აუცილებელია ამ პრობლემის მოგვარება. Მხოლოდ გვიჭირს გზა. Დანარჩენი ყველაფერი არის აქ. Samușaua a adgilebs da fabrica kaxneb da artkhoulob. Chem khoulob gzas. Imitom rom ar daitsalos esuban. Khalakhalshi am droistvis 40-de ojakhi darcha. Sopelshi agar aris arts skola, arts sabavsho baghi, arts pirlodi sajiroebis magazia. Bavshobis skolasa da baghshi sakmaot shors taqqavt. Martalia transporti khelisuflebam gamoqo, magram uamindobisas mankana am gzaze ber mozraobs. Რომ სკოლაში ძალიან გვეჭოს სიარული ბაღშიც ასევე როცა თოვლი არის და როცა წვიმიანი ამიდია ასევე ვერ დავდივართ იმიტომ რომ ტრანსპორტებს უჭირთ სიარული სოფლის მოსახლეობისთვის გზა მთავარი იქით აქ ჩვენ სოფელში არ საბავშვო ბაღია არ სკოლა გვაქვს იქით უნდა გავიდეთ მეორე სოფელში იქ სწავლობენ ბავშვები მანქანა მანქანა მარშრუტკები დადიან მაგრამ მარშრუტკები ყოველდღე რო იარონ ხო გზა ნორმალ ორი ხო უნდა იყოს რომ არ გატყდეს მანქანა ან რამე არ მოუვიდეს გზაში. ხო და იმის გულისთვის ამას თუ გაგვიკეთებენ ეს პირველი ყველასთვის ჩვენი სოფლისთვის ხალხისთვის საუკეთესო რამ იქნება. Წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მერიაში როგორც გითხრეს ქალაღალის პრობლემაზე უკვე მუშაობენ. ხარჯთაღრიცხვის პროექტი შეიცვალა. მიმდინარე წელს 9,5 მილიონ ლარამდე დაიხარჯება გზის რეაბილიტაციაში. საერთო ჯამში ქალაღალის გზის რეაბილიტაციას 2,600,000 ლარი სჭირდება. მერიაში გითხრეს რომ ამ სოფლის გზის რეაბილიტაცია მწირი ბიუჯეტის გამო 3 წელიწადში დასრულდება. რეგიონალური განვითარების სამინისტრო ყოველწლიურად 4 მილიონ ლარზე მეტ საძლევს წალენჯიხის მერიას, მაგრამ მერიაში მიიჩნევენ, რომ თანხის სრულად ერთი სოფლის პრობლემაზე მიმართვა შეუძლებელია. Წალენჯიხის მუნიციპალიტეტში გზები და ინფრასტრუქტურა არის ძალიან მოუწესრიგებელი. მოიხსენებათ, ერთ-ერთი ყველაზე ძვირი სიამოვნება არის გზა. Საკმაოდ ძვირი ჯდება, საკმაოდ დიდ ღირებულებაზე გავდივართ და ჩვენი ბიუჯეტი სამწუხაროდ არის ძალიან მწირი. პირველ ეტაპზე, პირველ წელს, ან 2023 წელს იქნება გამოყოფილი ამისათვის დაახლოებით 9,5 მილიონი ლარი და ეტაპობრივად 2-2.5 წლის მანძილზე გვინდა რომ სრულად აი ამ პროექტში რაც არის გათვალისწინებული და 4 კილომეტრიანი მონაკვეთი სრულად იქნეს სათვისებული. ქალაღალის მოსახლეობას იმედი აქვს გზის პრობლემა მოგვარდება, თუმცა მიაჩნიათ რომ 3 წელი მხოლოდ გზის რეაბილიტაციისთვის ძალიან დიდი დროა.